შინ ევროპისკენ აქცია ამ სახელწოდებით, რომელიც პრინციპულ საკითხზე ერთიანობის სიმბოლო უნდა ყოფილიყო, სახელისუფლებო პროპაგანდა მისცემს საზოგადოების პოლარიზებისთვის გამოიყენა. შეკრების ორგანიზატორების სურვილია პარტნიორებს ქართველი ხალხის ურყევინება კიდევ ერთხელ სიმბოლური აქციით დაუდასტურონ და პარლამენტთან მისვლას სთხოვენ ყველას, ვინც ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების მომხრეა. ასეთი ფორმით შეკრება მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებით, რომ დაახლოებით 10 დღეში ევროკავშირი საქართველოს კანდიდატობის სტატუსთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას გამოაქვეყნებს. გავხდეთ ევროკავშირის ნაწილი და დაუბრუნდეთ იქ, სადაც ჩვენი ფესვები და მისწრაფებებია, ნათქვამია განცხადებაში, რომელიც აქციის ორგანიზატორებმა გაავრცელეს. უკმაყოფილება მოყვა გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფში იმ ფაქტსაც, რომ აქციაზე პოლიტიკური განცხადებები და მოწოდებები არ გაკეთდება და არც პოლიტიკოსებს დაეთმობათ ტრიბუნა, რა მიზნით, როგორი ფორმატით და რატომ ტარდება აქცია და როგორ პასუხობენ პრეტენზიებს ორგანიზატორები. ჩვენი სტუმრები არიან თათუშ არველაძე და ჩიმედაძე, სამოქალაქო აქტივისტები, და მათთან ერთად ახლა განვაგრძობთ საუბარს. მადლობა, რომ მოხვედით და გვეწვიეთ სტუდიაში. მადლობა თქვენ. პირველ რიგში შევაფასოთ, ვიდრე ზოგად სურათზე ვიმსჯელებთ, ღარიბაშვილის სულ ცოტა ხნის წინ გაკეთებული განცხადება, რომელიც პირდაპირ ეთერში მოისმინა ჩვენმა მაყურებელმა. მოკლედ, პროპაგანდისტული მანქანა მუშაობს იმაზე, რომ ეს აქცია, რომელიც იდეაში უნდა აერთიანებდეს ყველა პოლიტიკურ ჯგუფს ერთი მიზნისკენ, ხო, ევროპისკენ სწრაფვა, ქართული ოცნების მომხრე იქნება ეს ნაციონალური მოძრაობის რომელიმე სხვა პოლიტიკური გუნდის. ქართული ოცნება მიზანმიმართულად ცდილობს ამ აქციის დისკრედიტაციას, ხო? დღეს ღარიბაშვილმა სულ ცოტა ხნის წინ თქვა, რომ 20 ივნისს მართავენ აქციას ის ადამიანები, ვინც კლავდა, აწამებდა ადამიანებს და ქვეყნის ტერიტორიებს ურიგებდა ოკუპანტებს. მოკლედ, შამლათვალი დიდია და შაბლონი დამახსოვრებული გვაქვს, ყველამზე პირად ვიცით, ვინ მართავს ამ აქციას. სერიოზული კომენტარი, როგორ უნდა გააკეთო უკვე ღარიბაშვილის აი ამ ესეთ რიგით წარმოუდგენელი რაღაცა შეურაცხყოფელი ბრალდებების კორიანტალზე, არ ვიცი, მაგრამ ალბათ აი რაღაც ძალიან ცხადია ყველაფერი, ესეთი აშკარა არასოდეს ყოფილა, რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ყველაფერს ცდილობს იმისთვის, რომ 20 ივნის აქციაზე, რომელიც უნდა გაერთიანოს უკლებლივ ყველა ქართველი და საქართველოს გულშემატკივარი, რომელიც მხარს უჭერს ერთადერთ ნათელ მომავალს ქვეყნისთვის, ევროპას, ევროკავშირს, ჩვენს ევროკავშირის ოჯახში დაბრუნებას, აი ეს აქცია რაღაცნაირად უგულებელ ყოს, დისკრედიტაცია გაუწიოს, ანუ მისი ქვეყნის მოქალაქეები, ქვეყნის, რომელსაც ის წარმოადგენს, მოქალაქეები, რომ ღიად ირჩევენ დასავლეთს და ცივილიზაციას, ცივილურ, ასე ვთქვათ, ოჯახში დაბრუნებას, აი ამას ეწინააღმდეგება ირაკლი ღარიბაშვილი, იმიტომ რომ მან ყველაზე კარგად იცის ის, რომ ქართველი ხალხი, რომელიც დასავლეთს იმსახურებს და რომელსაც დასავლეთი უნდა და ევროკავშირი და განვითარებული დემოკრატიული მომავალი უნდა, არ არის მათი წარმომადგენელი ირაკლი ღარიბაშვილი. ევროკავშირისთვის ძალიან კაფეოა განსხვავება ირაკლი ღარიბაშვილსა და ქართული ოცნების პარტიას შორის, რომელიც მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ინტერესს ითვალისწინებს, და ქართულ საზოგადოებას შორის და მათ დაკვეთას შორის, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია გაცდა იმას, რასაც ვისმენთ აი ამ პოლიტიკური, არ ვიცი, მომავალი გვამებისგან. ეს არის, არ ვიცი, შეურაცხყოფელი არის, რომ ეს ადამიანები წარმოადგენენ ამ ქვეყანას. სწორედ მაგით უნდა შევიკრიბოთ უკრებლო ყველა 20 ივნის, რომ კიდევ ერთხელ გასაგებია, რომ თავის მართლობა გვიწევს დიდი ხანია, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ, რომ აი ეს ადამიანები არ წარმოადგენენ საქართველოს, ეს ადამიანები არ წარმოადგენენ ქართულ მომავალს, საქართველოს გეზს, საქართველოს იდენტობას. ეს ადამიანები არ რაღაცნაირად მოძალადე, მოღალატე, მატყუარ ადამიანები საკუთარ ძალაუფლებაზე, გადარეულები, რომ საკუთარი ძალაუფლება შეინარჩუნონ. ბევრი ხალხი მათ აშინებთ და სწორედ ამიტომ აი ამას ემსახურება, რომ კულელებს გვიწოდებენ მედადაჩეს თუნდაც. აი არაფერი გვაქვს საერთო იმასთან, რაც ვაბრალებთ. ევროინტეგრაციის მომხრე ხელისუფლება გვყავდეს, ხო, უფრო ადეკვატური იქნებოდა პრემიერ-მინისტრი გამოსულიყო და ეთქვა, რომ აქციას უერთდები, მეც მოვდივარ, მეც თქვენთან ერთად გები. დღეს არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ვინ ვართ, რომელ პოლიტიკურ ჯგუფს წარმოადგენთ, ევროინტეგრაციაზე ყველა ოცნებობთ, ხო? ყოველ შემთხვევაში გამოკითხვებით ასე ჩანს. საპირისპირო დისკრედიტაციას რომ ცდილობს, ამის მიზანი რა უნდა იყოს, როცა თქვენ ოფიციალურად როცა განაცხადეთ ეს იდეა უნდა განხორციელებულიყო, თქვით, რომ ეს იქნებოდა აპოლიტიკური აქცია, პოლიტიკური გამოსვლების გარეშე. ზეპოლიტიკური, მე ვფიქრობ, ყველაფერი პოლიტიკის ნაწილია, მაგრამ ანუ აი ბევრად მეტია ვიდრე პოლიტიკური პრეტენზიები. ხო, ანუ ეს იყო უფრო სახელმწიფოებრივი საკითხებზე ფოკუსირებული აქცია და შინაარსი, ვიდრე პირობითად რაღაც პარტიულ ნაწილზე. და ჩვენ ეს ყველაფერი განვაცხადეთ დაახლოებით უკვე 4 დღის წინ, როცა აქცია დავაანონსეთ და ის კომუნიკაცია, რომელიც ჩვენი მხრიდან გაკეთდა, მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გამაერთიანებელი
მა კონსოლიდირებელი იყო და არანაირი რაღაც ნიშნით დაყოფას არ ემსახურებოდა. იმიტომ რომ კვლევები და საზოგადოებრივი აზრის კვლევები გვიჩვენებს, რომ უამრავი განსხვავების და ისეთ საკითხის მიუხედავად, რომელზეც ქართულ ხალხში არის რაღაცა პოლიტიკური პრეფერენცია, წინააღმდეგობები არის საკითხი, ეს არის ევროინტეგრაცია, რომელზეც 80%-ზე მეტი მოსახლეობის მუდმივად თანხდება. ანუ შეგვიძლია ძალიან თამამად ვთქვათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა მოქალაქეებისა ითხოვს ევროინტეგრაციას და მიილტვის ევროპისკენ. და მითუმეტეს, როცა ჩვენ დაახლოებით ადრეში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხო, ველოდებით პასუხს ევროკავშირის მხრიდან კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ჩვენი სურვილი იყო, რომ რაღაცნაირად აქედან დაგვეხვედრებინა კიდევ ერთხელ ჩვენი ხალხის ნება, გვეჩვენებინა, გამოგვეხატა, რომ ერთგული ვართ ამ ღირებულებებისადმი, გვინდა დასავლური ინტეგრაცია და მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ურთიერთობები არეულია საქართველოს სამწუხაროდ იმ ხელისუფლებასთან, რომელიც ყავს, ხო, ევროკავშირთან. გვინდა და გვეთქვა, რომ ხალხი მაინც ერთგულია ამ ყველაფრის მიმართ. და ამ სწორედ ამიტომ, რომ არ ყოფილიყო რაღაცა პარტიული აქცია და არ მონათულულიყო, ან რაღაცა მაგალითად ხელისუფლების ხარდამჭერები არ გამოსულიყვნენ, იმიტომ რომ იქ სხვა პარტიის ხარდამჭერები იქნებოდნენ. ამიტომ შევქმნით ისეთი შინაარსი, რომელიც ყველას გაერთიანებს, მათაც მოუწოდებთ, რომ გამოვიდნენ, იმიტომ რომ არიან ქართულ ოცნების ხარდამჭერთა რიგებში პროდასავლური ამორჩევლები, რომლებსაც უნდათ ევროინტეგრაცია, ჩვენ მათ ვხედავდით უკრაინის ხარდამჭერ აქციებში. იქ იდგნენ და გამოხატავდნენ საკუთარ პროტესტს, ხა მოტივაცია რა იყო იქ ეს ფასაკეთი. ხო, მაგის იმედი გვაქვს, თუმცა აი როგორც თქვით, რატო აკეთებს ღარიბაშვილი, ხო, ამ განცხადებებს? უნებრივია. ხო, ანუ უნდა რომ ამ აქციაზე ბევრი ხალხი არ იყოს. უნდა რომ ეს აქცია იყოს რაღაც მარგინალურად წარმოჩინდეს, თითქოს შეიკრიბნენ მარტო, აი რაღაცა ოპოზიციურად განწყობილი მოქალაქეები, ან არა სახელისუფლებო ელექტორატ და იქ რაღაცა ითხოვენ და პარალელურად ამის პარალელურად ახსენებენ ეგეთ რამეს, რომ რეზოლუციის კონტექსტში ბიძინა ივანიშვილის დასანქცირება არის ხალხის დასანქცირება. ანუ თითქოს ერთი მხრივ არის ხალხი, რომელიც ევროკავშირს ემიჯნება და არის ბიძინასთან და არის მეორე მხრივ რაღაც მარგინალური ჯგუფი, რომელიც აქციას ატარებს იქ ნაცემი კვლელები, რაღაცებს იმეორებენ სიგიჟეებს და ამით უნდათ რომ აქციაზე ეს მუხტი რომ რაღაცა გაერთიანება, კონსოლიდაცია, რომელსაც ჩვენ მივალტვით, ეს არ მოხდეს და შესაბამისად ცოტა ხალხი გამოვიდეს აქციაზე. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეგრე მოხდება. ძალიან მარტივი კი, ამას ძალიან მარტივია. და თან ანუ 10 წელი ახო უყურებთ რა მოვლენებს მინიმუმ და მარტივია, რომ გასაგებია ძალიან, რომ ერთადერთი ვისაც აწყობს ამ ქვეყანაში უკიდურესი დახლეჩვა საზოგადოების რაღაცა ინტერესთა ჯგუფებამდე დაკნინება, დაწრულმანება, დაყოფა, პოლარიზება, ერთმანეთის გადაკიდება, მხოლოდ მხოლოდ ქართული ოცნება, მხოლოდ მხოლოდ ქართული ოცნების ინტერესში შედის, რომ ევროკავშირი ჩვენს გარანტორს უკეთესი მომავლის რაღაცნაირ ცვლს აი ამ პროცესებში, ამ გლობალურ პოლიტიკაში ჩვენ მხარეს მყოფ ძალიან ძლიერ დემოკრატიულ ერთობას, რომელსაც გადაუწყვეტია, რომ ქართველი ხალხი მათთან ყოფნას იმსახურებს და უნდა გადაარჩინონ ქართველი ხალხი აი უკრიტიკულესი პოლიტიკური ვითარებიდან, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით და ძალიან დიდი ხანია უკვე. აი ამ ადამიანებს არ ვანახოთ, არ ვანახოთ რომ ჩვენ ვართ ერთიანები და სოლიდარულები. ეს შედის მხოლოდ მხოლოდ ირაკლი ღარიბაშვილის ინტერესში, იმიტომ რომ ირაკლი ღარიბაშვილმა იცის, რომ ზელენსკი უკრაინის პრეზიდენტმა როდესაც ომის დასაწყისში თქვა, რომ მე პატივცობ ქართულ ხალხს და ქართულ ხალხს არ წარმოადგენს ქართული ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება მას ყველაზე კარგად იცის, მათ არ ესენი არ არიან ქართველი ხალხის ხელისუფლება, ესენი არიან კონკრეტული ადამიანის ხელისუფლება და მათ შორის იმ ხალხის განსხვავება ღარიბაშვილსა და საქართველოს საზოგადოებას შორის, რომ მხოლოდ მხოლოდ აი ეს არის მიზეზი, რატომ ცდილობს რომ მაქსიმალურად ცოტა და მაქსიმალურად მარგინალიზდეს ეს აქცია, რომელიც გაერთიანებს ყველას, გაერთიანებს ამ ქვეყნის გულშემატკივრებს, რაც თავია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ აქციაზე ბევრი ხალხი იყოს, უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ მიუხედავად აი ამ ცდილობებისა, რომ ეს კამპანია მიმდინარეობს აქტიურად ჩვენს წინააღმდეგ. ეს არის ყველას აქცია, მართლა ყველას აქცია. ეს იქნება აქცია, რომელიც მოითხოვს, რომ დავანახოთ ჩვენს პარტნიორებს, ჩვენი კიდევ ერთხელ პრინციპულ მთავარ საკითხებს. ანუ არის კიდევ ერთი საკითხი მთავრობის პროპაგანდისტული მანქანის მიღმა ამ აქციის საორგანიზაციო საკითხებში პრეტენზიები გამოთქვეს გარკვეულმა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელთა მხარდამჭერებმა, რომ თითქოს იქ პოლიტიკური განცხადებები უნდა გაკეთებულიყო აქციებზე. აი პრეტენზიები გამოითქვა, რატომ არ იყო უფრო მეტად აქცენტირებული გარკვეული საკითხები, მათ შორის პოლიტპატიმრების თემა. მაგაზე გვაქვს ეგეთი პასუხი, როცა აქციას ბუნებრივია სანამ დავანოსებდით ჩვენს ძალიან აქტიურ განვიხილეთ, რა შინაარსი უნდა ყოფილიყო და შევჯერდით საბოლოოდ აი ამ სლოგანზე, რომელიც არის შინ ევროპისკენ, გამოხატავს ჩვენს სწრაფვას ერთი მხრივ ევროპისკენ და ჩვენს ისტორიულ ოჯახში დაბრუნებას, რომელიც გვეკუთვნის, რომელიც განაც მოგწყვიტეს და აი გვაქვს ახლა ისტორიული შესაძლებლობის ფანჯარა, რომ იქ დავბრუნდეთ.
გვინდა და რომ ამ აქციაზე იქნა გამდენ რომ გვინდა და რომ მაგასაც ხელისუფლების ხარდამჭერების გამოსულიყვნენ ან ისეთი ადამიანები ვინც აქციაზე არ დადიან ზოგადად ცოტა არააქტიურები არიან მაქსიმალურად ისეთი გამაერთიანება და მაკონსოლიდირებელი შინაარსი შეგვექვნა სწორედ ამისთვის გადავწყვეტ ეგეთი ფორმატის შექმნა რომ აქციაზე არ იყოს არც ერთი სპიკერი ანუ იქ უშუალოდ მიკროფონით არავინ საზოგადოებას არ მიერ დაუშვებს გვექნება ხო რა თქმა უნდა თუმცა ყველა შეველოდებით თუნდაც პარტიული სიმბოლიკით თავიანთი მაისურებით არ ვიცი რაც პერფორმანსიც მოაწყონ ეს არის სახელმწიფოს ვერ აშენებ რაღაც შეზღუდვებით და ერთმანეთის გამოკლებით ხო ანუ ამაში ყველანაირი თავისუფლება არიან თუმცა უშუალოდ ფორმატი რომელთაც აქცია წარიმართება ეს იქნება რაღაცა ვიდეო მიმართვების ფორმატი როგორც ჩვენ აღვნიშნეთ ანონსში გვეყოლებიან ევროპარლამენტარები უკრაინისა და მოლდოვის ხელისუფლების და სხვა სხვა თანამდებობის პირების წარმომადგენლები რომლებიც და ასევე ქართველები სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები რომლებიც მოგმართავენ გააჟღერებენ საქართველოს ერთგულებას ამ ღირებულებებისადმი, ევროპული ღირებულებებისადმი და აქცია დასრულდება ძალიან საინტერესო პერფორმანსით, რომელსაც ახლა არ გავაჟღერებ, თუმცა ეს იქნება რაღაც მარში საქართველოს პარლამენტიდან ევროპის მოედნისკენ რაღაც სიმბოლურად ევროპისკენ სწავლობას გამოხატოს. რაც შეეხება რეზოლუციის ნაწილს. ამაზეც რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ როცა აქცია დავაანონსეთ, მაშინ ჯერ რეზოლუცია დღესაც რიგში არიდგა, რამდენიმე 3 დღის მერე გავრცელდა ეს ინფორმაცია და ბუნებრივი ამას ვერ გავითვალისწინებდით ეს წინასწარ. თუმცა ცხადია, ამან აბსოლუტურად შეცვალა პოლიტიკური რეალობა, იმ მასშტაბის დოკუმენტი იყო და ისეთი რაღაც წერია შიგნით. ასე რომ ბუნებრივი ამაზეც ვისაუბრებთ ჩვენ, ანუ ექნება რაღაცა შემაჯამებელი გამოსვლა ამ აქციასაც, სადაც ვისაუბრებთ რეზოლუციაზე. გავაჟღერებთ კიდევ ერთხელ რომ მაგალითად 20-ში იქნება ეს აქცია და 4 დღეში წესით ველოდებით პასუხს ევროკავშირისგან და ბუნებრივია თუ უარი მოვიდა, რაც რისი ძალიან დიდი მეტ მოქროს არ იქნება. რაც ხადია რომ ყველაფერი იქნება ხელისუფლების ბრალი, იმიტომ რომ აი დაგვიწერეს რეზოლუციაში, რატომ შეიძლება უარი მივიღოთ, ეს არის რაღაცა არა თავისუფალი სასამართლო, ოლიგარქიული მართლობა, მის დესტრუქციული ასშენდეგას. თუ დღეს ღარიბაშვილმა თქვა რომ 10 თავით ვუსწრებთ მოლდოვას და უკრაინას და ჩვენ ღირსეულად გვეკუთვნის ეს სტატუსი. ერთსაც დავამატებაი რადგანაცში და განხეთქილება ახსენეთ. მე პირადად აბსოლუტურად ვიაზრებ იმას, რომ როდესაც ავტოკრატიასთან ბრძოლა გიწევს და უკვე ერთი დეკადა ამისთვის ვიბრძვით ხო და უფრო და უფრო თვალსაჩინო ხდება ის რაღაცნაირი წითელი ხაზები, რომელსაც კვეთავს ყოველდღურად ჩვენი ხელისუფლება და როდესაც ეს უდიდესი ბრძოლის პროცესი, სადაც რესურსით ხო ხელისუფლებას რომელიც ყველაში ტოს ფლობს და ყველანაირ გავლენას და ასე ვთქვათ, რაც ინსტიტუცია ხელში ყავს მოჭარელი, ამ დროს სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც იდეისთვის და სამართლიანობის აღდგენისთვის და თავისუფალი მომავლისთვის იბრძვის, აი ებრძვის ამ ხელისუფლებას, ძალიან ბევრი იმედგაცრუება თუ რაღაცა გულის ტკივილი თუ ფარხმალის დაყრა ამ პროცესის ნაწილია და ეს ბუნებრივია და არავის ფრუსტრაციას არ ვაკნინებ, ანუ ვიღაცას რაღაც სხვა მოლოდინი აქვს, ვიღაცას ის შედეგი უნდა, ვიღაცას მალე უნდა, ვიღაცას სხვანაირად უნდა, ხო ყველას ინდივიდუალურად წარმოუდგენია გზა განთავისუფლების ამ ქვეყნის, მაგრამ ერთ რამეს უნდა შევძლოთ. ეს არის 20 ივნისი. 20 ივნისი ყოველ წელს გაგვახსენებს საქართველოს მოსახლეობას, გაახსენებს თავს როგორც დღე, როდესაც საქართველოს კაფიოდ გამოხატა, რომ ის არ შეეგუება რუსულ გავლენებს საქართველოში. ჩვენ ვებძვით ხელისუფლებას, რომელიც არათუ რუსული გავლენების მატარებელი, არამედ პირდაპირ რუსულ ინტერესებს ატარებს ჩვენ ქვეყანაში და თუ არსებობს რაიმე შესაძლებლობა, რომ დავდგეთ ერთ მხარეს, დავდგეთ და გავერთიანდეთ და ვორიენტირდეთ იმ საერთოზე, რაც რუსული ხელისუფლების საქართველოში დამარცხება, ყველას ვთხოვ პირადად, არ ვიცი, აქციის სახელით, ორგანიზატორების სახელით, რიგითი იქ მყოფი მოქალაქის სახელით, რომ არ ასე ვთქვათ, გაუმარტივოთ საქმე ირაკლი ღარიბაშვილს და აი ამ რუსულ ხელისუფლებას არ მისცეთ მათ შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად დაკონდა იბატონონ ჩვენზე, ჩვენ მე უკვე ძალიან გვიანი იქნება. შესაძლებლად უნდა ვანახოთ ჩვენ დასავლელ მეგობრებს და ოჯახს, რომ ჩვენ მზადვართ შინ დაუბრუნდეთ და ეს გეზი რუსეთმა, რომელიც წაგვართვა, ზუსტად 20 ივნისის გავლით კიდევ ერთხელ მკაფიოდ ჩაიწერება ჩვენი ქვეყნის თავისუფალ ისტორიაში. დიახ, 20 ივნისს უნდა ვანახოთ, რომ ბევრნი ვართ, ვინც ევროინტეგრაციას მხარს უჭერთ. მე მართლა ძალიან გვიანი იქნება, თუ ამას ვერ მოახერხებ, შესაძლოა ქუჩაში გამოსვლაც კი ვერ მოახერხოთ. ასეთი მომავალი. გაუფასურდება ის მიზეზები, რის გამოც ერთად არ ვიდექით, ხო? ანუ მნიშვნელოვანია, რომ გადავდოთ გვერდზე რაღაცები. მადლობა თათუშა არველაძე, დაჩი იმედაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.